მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო, ნათელი ენერგიების ტარო და წრიული ტარო, რომელიც შესანიშნავად გამოხატავს დროებს, წარსულს, მომავალს, წყალქვეშა დინებებს, აგრეთვე სამყაროდან გამოწვევებს და ასე შემდეგ. აი ესეთია ჩვენი წრიული ტარო. Los Carabeos გამოშვება. Ესე იგი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერია და ვინც ხართ ახლა სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ კონდეთ წვდომა ყოველდღიურად ჩემს ვიდეოებზე, ამ საჯარო გაშლებზე. ამინდე ვისაუბრებთ ახლა გზავნილი სამყაროდან, რაც მოხდება ამ გაზაფხულზე. Ვნახოთ აბა რა გზავნილი ასეთი, რაც არიცით. Da, taro micis. Vnachot, rogor khedavs zogadat am gazapkhuls. Gazapkhulis, ai rakhasiatis ikneba es gazapkhuli, kho? Rakhasiatis, aba vnachot. Rogori ganzqobit ikneba gazapkhuli chvens mimart. Ramagaria. Ragats akhali iqeba. Akhali iqeba da am akhalis daqebasan ertat, ratkmavda akhali problematz ikneba. Ese sad aris. Თქვენ გინდათ რომ მარტო ბედნიერებები იყოს, მასე არ არის. Ჩვენ ვერ დავაფასებდით ბედნიერებას, რომ არ იყოს ნეგატივი. გესმით? ამიტომ ნეგატივის არსებობა არის აუცილებელი. Აქ ჩანს გაზაფხული ასეთნაირად. ჩანს რაღაც კარგი ამბის დაწყება, მაგრამ ამასთან ერთად აი როგორც წყალქვეშა დინებებია, ხო? რაც უნდა გაითვალისწინოთ. რაღაც არის გასათვალისწინებელი. Მოდით ვნახოთ ახლა წრიულ ტაროს შევეკითხოთ. Რა მოდის გაზაფხულზე თქვენთვის. Ანუ ისევ საუბრობთ გზავნილი სამყაროდან. Ეს თითეული ინფორმაცია არის გზავნილი სამყაროდან და სამყარო თქვენ გესაუბრებათ ტაროს ენით. გზავნილი სამყაროდან. კონკრეტულად დავაკონკრეტოთ აბა რა მოდის სამყაროდან. Რა გზავნილია, ან რა წავიდა წარსულში, რა მოდის მომავლიდან, წყალქვეშა დინებები და რა სითხოვს სამყარო თქვენგან, ნახოთ. Აჰა. წყალქვეშა დინებები. Უნდა გაითვალისწინოთ რაღაც, რაც მოდის აი ამ კარგ ამბავთან ერთად, მინდა გაჩვენოთ ეს კარგი ამბავი რაც არის. Ტუზის მონეტებია. Შეიძლება ეს პირდაპირ დაუკავშირდეს კარიერულ წარმატებას, ახალ სამსახურს, ხელფასის მომატებას, რაღაც კრეატიულ იდეას. პირდაპირ უკავშირდება აი ამას. Ამ იდეასთან ერთად მოდის თან მოყვება კიდევ რაღაცა წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Თუმცა მინდა გითხრათ აქვე, რომ თქვენ ამას თავს აღწევთ ძალიან მარტივად. Აბა ვნახოთ. წყალქვეშა დინებებში აგრეთვე ჩანს დიდი სიხარული, ნახეთ? Დიდი სიხარული, არ არის გამორიცხული რომ ოჯახის შექმნასაც ქონდეს ადგილი გაზაფხულზე. ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა? Აი. დაოჯახება, წვილი და ბავშვები იქვე. ესეც წყალქვეშა დინებებში. Ვნახოთ აბა რას ითხოვს, რა გამოწვევა აქვს. სამყარო რას ითხოვს თქვენგან? Აა, რა საინტერესოა. თქვენ ჩანხართ აქ როგორც თქვენი ცხოვრების აი მართლა ნიჭიერი რეჟისორი, რომელიც ნებისმიერი სიტუაციიდან აღწევს თავს. ზოგჯერ მოკლე პერიოდში, ზოგჯერ ხანგრძლივ პერიოდში, მაგრამ მაინც აღწევს თავს და ძალიან კარგად. ისე როგორც თვითონ უნდა, ისე როგორც მას აწყობს, აი რაღაცა სამყარო გიწყობთ ხელს, სამყარო თქვენს გვერდით არის და ყველაზე ახლოს არის სამყარო, საერთოდ ზოგადად რომ იცოდეთ, ყველაზე ახლოს არის ღმერთი ჩვენთან, როცა ყველაზე მეტად გვიჭირს. იმიტომ რომ სამყარო ჩვენ მაშინ გვაკვირდება, როგორ მოვიქცევით, რა ნაბიჯებს გადავდგავთ, როგორ გაგვტეხავს, აი ესა თუ ის განსაცდელი, გესმის? ეს ჩვენი ნებისყოფის გამოცდა არის, თითეული განსაცდელი. ამიტომ იყავით ძლიერნი და უნდა გაუძლოთ ნებისმიერ განსაცდელს. კი ბატონო, პირდაპირ მიანიშნებს, რომ ნებისყოფის სისუსტე არ გამოგადგებათ.
და რომ უნდა იყოთ ძლიერი და იქნებით კიდევაც, იმიტომ რომ აქ ამოდის აი ესეთი არგანი, მაგი. ეს არის პირველი არგანი ტაროში, არის ადამიანი, რომელიც არის რაღაც ისეთ შინაგანი, რაღაც პოტენციალი გაქვს, რაღაც ისეთი დიპლომატია, ჭკუა, გონება, მარიფათი, შნო. Ну, რაღაც აი ესეთი, რომელსაც თქვენ იმ მომენტში გააქტიურებთ და თქვენ გაქვთ ამის შნო და უნარი, იმ მომენტში აქტიურებთ ხოლმე, როცა ყველაზე მეტად გიჭირთ. Კი, როგორ არა, არის მომენტები, როცა რაღაცნაირად ფიქრობთ, დედა რა ვქნა, რა მეშველება ეხლა და ну, რაღაცა თავი გტკივდებათ, ხო, ნერვიულობთ. Მაგრამ იმავე წუთში რაღაცა მუშაობას იწყებს. Მუშაობას იწყებს თქვენს გონებაში, როგორ დავახციოთ ავი რანაირად უშველო ჩემ თავს და გამოდიხართ кошმარიდან. Გამოდიხართ кошმარიდან, ამ кошმარული, აი როგორც кошმარულ სიზმარს რო ნახავს ადამიანი და აი მე დაკარგია რომ სიზმარი იყო ეს ყველაფერი. აი რაღაც ასეთ რაღაცას იტყვით. მე აი ამას მოყვება დიდი ბედნიერება და მაგი. აი თქვენი ცხოვრების რეჟისორი ხართ თქვენ თვითონ. სცენარისტი, რეჟისორი. Ну, რა ვიცი, როგორც გინდათ ისე დაარქვით. Модით ნახოთ ახლა გზავნილი სამყაროდან კიდევ რა მოდის გაზაფხულ ამ გაზაფხულზე. აბა ნახოთ ერთი თქვენთვის გზავნილი სამყაროდან გაზაფხულზე. რა მოდის თქვენთვის? რაც მოხდება? აი, ამ გაზაფხულზე. ხო, მიდის გაზაფხული, ხო? აბა ნახოთ, აბა. რა მოდის? მიმდინარეობს გაზაფხული და რა მოდის ამ გაზაფხულზე თქვენთვის? რა მაგარია. Რეცოდეთ რა მაგარია. ესე იგი, ტრიულტაროში ხო ამოვიდა ეს? ხო ამოვიდა ეს ტრიულტაროში. ახლა ნახეთ, ნათელი ენერგიების წაროში რა ამოვიდა? ზუსტად ანალოგიური არკანი. 10-იანის მონეტები. აქაც, აი მე არა, უკაც რავად, 10-იანის მონეტები არის ნათელი ენერგიების წაროში და 10-იანის თასები არის ტრიულტაროში. ანუ ანალოგიური შინაარსია. Უფრო წარმატებული არკანი ამოვიდა ნათელი ენერგიების წაროში. ეს არის, ეხლა ვი გაგიშიფრავთ რაც არის. ეს არის 10-იანის მონეტები, გამარჯვება ნებისმიერ სფეროში. გამარჯვება და სიკეთე. აი ეს გზავნილია სამყაროდან. ამაზე უკეთეს რას ინატრებს ადამიანი. გამარჯვება ნებისმიერ სფეროში, როგორც ჯანმრთელობის მიმართულებით, პირად საკითხებში, კარიერულ გზაზე, ფინანსები, ახალი სამსახური, საზღვარგარეთ გამგზავრება, ვალში გაცემული თანხის აღება, აი რა პრობლემაც შეიძლება იყოს დაუშვათ ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი იმის გამოსწორება ჩანს აი ამ არკანზე. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. როგორც ყოველთვის, როცა დიდი ბედნიერება არის, იქვე უნდა ვიყოთ ჩვენ ფრთხილად, რომ სადღაც პატარა ეშმაკუნა არ იყოს ჩასაფრებული, ხო, რასაც ვეძახით ხოლმე წყალქვეშა დინებებს. იმისათვის რომ თქვენ ეს შეიმშვნიოთ და შეინარჩუნოთ, ხო, აი ეს დიდი ბედნიერება, ამისათვის რა არის საჭირო? ილაპარაკოთ ცოტა, ან საერთოდ არ ილაპარაკოთ აი ამ წყალობაზე, ღვთის წყალობაზე და იფიქროთ იმაზე, თუ როგორ გაახანგრძლივოთ აი ეს ბედნიერება. Არის კიდევ მეორე ვარიანტი ბედნიერების გახანგრძლივების. როცა რაღაცას მიაღწევთ, ხო? ესე იგი, უნდა ჩათვალოთ, რომ ის ციკლი იქ დასრულდა. ის არის წვერვალი იმ წარმატების. მიხვდით? და შემდეგ უნდა შეცვალოთ კურსი იმავე ბაზაზე. იმავე წარმატებულ ბაზაზე უნდა შეცვალოთ კურსი და სხვა საქმე წამოიწყოთ. მიხვდით, ხომ? სხვა საქმე წამოიწყოთ. ეხლა ადამიანს შეუძლია, ადამიანს იმისთვის აქვს გონება, აზროვნება, რომ აი რაღაცა კრეატიული ნიჭი გესმით, უნდა იმუშაოთ ამაზე, იდეებზე. ყველაზე კარგად იდეა მოდის ღამით, მინდა გითხრათ. აი ადამიანი თვალს უგაახელს ღამე და სიჩუმეა ირგვლივ. არავინ არ აწუხებს, არავინ არ ელაპარაკება და ამ დროს იწყებს ფიქრს საქმეზე. რა საქმე წამოიწყოს და მოდის იდეა. დამიჯერეთ, აი თუ გინდათ დატესტეთ ეს. მოდის იდეა რაღაც საუკეთესო, არა მარტო ერთი, კიდე მოდის რამდენიმე იდეა. იმ წუთშივე მოიმარჯვეთ ფურცელი, პასტა და ეს იდეები ჩამოწერეთ. საერთოდ, მოგივათ თუ არა რაღაც აზრი გონებაში, ჩაწერეთ იდეების დღიური იქონიეთ, ან რვეულია ესე. რაღაც ესეთი რვეული იდეების და დააწერეთ იდეების რვეული. Da, ce ați eret holme, nebismieri ideea ic.
იმიტომ რომ როცა იდეა იბადება, აი მაშინ არის ყველაზე დიდი მუხტი. Და მეორე დილითვე დაიწყეთ ამაზე მუშაობა. Მის ასრულებაზე და ვიზუალიზაციაც ჩაირთვება ავტომატურ რეჟიმში. Მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Აი ასე. Ესე იგი, წარმატება, რომელიც მოდის თქვენთვის, ეს არის უკვე კულმინაცია წარმატებისა. Გზავნილი სამყაროდან საუბრობ ჩვენ ამაზე, ეს არის გზავნილი სამყაროდან და მინიშნებების სახით გეუბნებათ. Რომ თქვენ რომ მიაღწევთ აი ამას, ხო? ეს ეხება დაოჯახებას, ეს ეხება კარიერულ წარმატებას, ეს ეხება ჯანმრთელობას, ეს ეხება ყველაფერს და რაც შეეხება კარიერულ წარმატებას, რომ მიაღწევთ ამ კარიერულ წარმატებას მაქსიმალურად, ანუ როგორ გითხრათ, ნაყოფს რომ მიიღებთ, ხო? Რომ დაკმაყოფილდებით აი ამ თქვენი მიღწეულით, მე შეცვალეთ კურსი და სხვა საქმე წამოიწყეთ. Იგივე საქმეს ნუ დაუწყებთ ტკებნას. Მიხვდებით თუ არა რომ რაღაცა მოძველ და ხერხები აი აქ, აი ამ საქმიანობაში. Იმ წუთში დაიწყეთ, იმავე დღეს დაიწყეთ ძებნა სხვა უფრო, ну, რა თქმა უნდა, ამაზე უკეთესი უნდა იყოს ის ახალი წამოწყებული საქმე. Ასე რომ უნდა შეინარჩუნოთ ამ წარმატების შენარჩუნება ხდება ასე. Თუ სტაგნაციურ ფორმას მისცემთ, აი ამ ერთ წარმატებას, ეს მოძველდება, დაძველდება, გადაიზრდება სტაგნაციაში და სტაგნაცია ბოლოს კვდება. Და ხელიდან გაუშვებთ აი ამ რაღაცა ღვთის მადლს. Ამიტომ კიდევ და კიდევ გიმეორებთ. Თუ გინდათ რომ დიდხანს მთელი ცხოვრების მანძილზე ქონდეთ აი ეს წარმატება და უბრალოდ სახე შეუცვალეთ პერიოდულად, როცა იგრძნობთ რომ მოძველდა და აღარ გაძლევთ ისეთ შემოსავალს, ხო? შეცვალეთ, რაღაცა სხვა საქმე წამოიწყეთ აი ამ ბაზაზე. Აი ესე, ეს არის ყველაზე კარგი საშუალება აი ამ წარმატებულ პალასაზე ყოფნისა. ხო, ეს როგორც რჩევა. Ეს არ არის ჩემი პირადი რჩევა. ეს არის ну цигнебидан მიღებული და ვიდეო გაკვეთილებიდან მიღებული ცოდნა, რასაც გაწვდით თქვენს. Აი ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. Და ვისაუბრეთ ჩვენ გზავნილი სამყაროდან, რაც მოხდება ამ გაზაფხულზე. Და ამ გაზაფხულზე მოხდება ძალიან ბევრი კარგი რამე, რისთვისაც უნდა იყოთ მზად. ჭკვიანურად, გონივრულად უნდა მიიღოთ აი ეს გზავნილები. აი ეს გზავნილები. Ჭკვიანურად და გონივრულად და გამოიყენეთ ეს. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ შემოკარგებო. Ვინც ახლა იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც თუნდაც სტუმრის სტატუსით ხართ და მისმენთ და არ გინდათ ტაროს არხის გამოწერა, თქვენს დიდი მადლობა ყველას, უღმესი მადლობა ყველას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ მითითებული მაქვს ერთი ანგარიშის ნომერი, ვისაც დაუშვათ სურვილი გაქვთ რომ დონაციით გამოხატოთ თქვენი მადლიერება. Არიან ასეთი ადამიანებიც, ვისაც სურს რომ რაღაცნაირად მატერიალურად, ფინანსურად გამოხატოს თავისი მადლიერება. ეს არის ყველაზე მიღებული ტაროსთვის, ისე რომ იცოდეთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და მესიჯოთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. უშუალოდ თქვენ დაუსვათ ტაროს შეკითხვებს და უშუალოდ აი ამის შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Ამ ინფორმაციით თქვენ უკვე იცით როგორ იგრძნობთ თავს, აი საკუთარ თავში დარწმუნებული იქნებით და არაფრის აღარ შეგეშინდებათ. აი ეს შეიძლება ითქვას რომ ეხლა ისეთ შედარებას გავაკეთებ სად ტარო და სად რელიგია, მაგრამ აი ტაროდან მიღებული, აი ეს თქვენ შეკითხვებზე მიღებული ინფორმაცია გავს 26 ფსალმუნს, სადაც გვეუბნება დავითის ფსალმუნებზე მაქვს საუბარი, რომ რისი უნდა გეშინოდეს ადამიანო. Არ ერთი წამით მე ზუსტად უნდა წავიკითხო და უნდა მოგახსენოთ, უნდა წაგიკითხო აუცილებლად. აი, შემოკარგებო ნახეთ, დავითის ფსალმუნები. იქონიეთ სახლში და წაიკითხეთ ხოლმე ეს ფსალმუნები, გაგაძლიერებთ. ეს არის 26 ფსალმუნი, ფსალმუნი დავითისი.
Upali nathel chemda da matskhovar chemda, visame shinodis, upali shesavedrebelar tskhovrebisa chemisa, visgan shevzrtsunde, moakhlebasa chemze da uketurtasa shechmat khortsta chemta, majirvebelni chemni da mterni chemni, igini moudzlurdes da daetsnes. Gantu ezqos chemze da banaki ara sheeshinos gulsa chemsa, axtudges chemze da brzolai amistvisa meshen gesav. Erti vitkhove uplisagan eseve vitkhovo damkvidrebat chemda saxsa uplisasa qovlta dgheta tskhovrebisa chemisata. Ai es psalmonebi tsaiqitqet, gansakutrebit 26 psalmoni da tkveni igznot rogor gazlierdebit. Ese igi irguliv teri ro iqos shemojaruli, tkven ar mogekarebat. Jado ar mogekarebat, magia, magiisgan iknebit sandot datsuli. Tsaiqitqet, ikitqet psalmonebi chemogargeboda, iqavit ახლოს სამყაროსთან, იყავით ახლოს უფალთან. ღმერთი შეგეძიოთ თქვენც და მეც, ღმერთმა დაგლოცოთ და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ეს გაზაფხული თქვენთვის, ღვთისმადლი თქვენ და ღვთის შეწევნა. მომავალ შეხვედრამდე.